Ахали мажоритарули сият звели сахебит националури модраоба арчонебис гамоцхадабидан меоре дгэс мажоритарбис дасахелебас ицгэбс. Давид Бакрадзем дгэс Болнисис Манглисиса за тетри цгарос мажоритарбис царадгина самве мадгани мешвиде моцовис парламентис цэврия. Мажоритарбис умравлесоба укве дасахела картулма оцнебам аметабзе мад кандидатуреби мход ор саарчевно окши ар царудгэният. Национальный мозгоба мажоритари кандидаты без дасахелеба сидцебс Давид Бакрадзем дгэс Болнисис Манисиса да тетри цгаро самомрчевелс укве мохмеди мажоритарების арчева меоре вадит шеставаза Кахао Криашвили Тманиси Давид Бежуашвили тетри цгаро Коба Накопия Болниси Национальный ახალი мажоритарული სიის ძველმა სახეებმა საარჩევნო კამპანია 4 წლის შემდეგ თავიდან დაიწყეს დასაქმებარი ჩვენი პრიორიტეტი მე მინდა გითხრათ რომ უახლოეს მომავალში ძალიან ბევრი ადამიანი დასაქმდება ბოლნისში რადგან რამოდენიმე საწარმოს მშენებლობა გახსნა უკვე მიმდინარეობს და ყველაფერს გავაკეთებთ რომ დმანისში იყოს კომფორტული ცხოვრება და თითოეულმა ადამიანმა კომფორტულად იგზნოს თავი იყოს დასაქმებული Парламентის თავმჯდომარე მაჟორიტარების დასახელება სხვა უკვე კახეთში გააგრძელებს. გავრცელებული ინფორმაციით მართველი გუნდი ამომრჩეველ სიახლეს არც ამ რეგიონში სთავაზობს. პეტრე ცისკარიშვილი ახმეტა, ვასილ დავითაშვილი თელავი, მარიკა ვერულაშვილი ყვარელი. Мажоритарობის კანდიდატები ჯერ არ წარუდგენიათ ქრისტიან დემოკრატებს პარტიას შეხვედრების დროს, ჯერ მხოლოდ თავის პროგრამაზე საუბრობს. ჩვენ გვაქვს ძალიან მოკლედ გაწერილი ბიუჯეტი. Ეს ყველაფერი არის ძალიან კაფიოდ გაწერილი 10 პუნქტის მიხედვით, რომელიც ჩვენ წარმოადგენთ და მომავალში კიდე წარმოადგენთ იმისათვის, რომ უფრო დავიყვანოთ თითოეულ ამორჩევლამდე ჩვენი ხედვები, რომელიც აი წარმოადგენთ. Мажоритарების უმრავლესობა უკვე დაასახელა ქართულ მოოცნებამდე დარჩენილ 5 მაჟორიტარს საარჩევნო სიასა და სამოქმედო პროგრამასთან ერთად კოალიციის ლიდერი სავარაუდოდ აგვისტოს შუარიცხვებში წარადგენს. Ушин გამოცხადა არჩევნების თარიღი. Ეს თარიღი ჩვენთვის არაფერს არ ცვლის, ჩვენ გქონდა გეგმა და ვახორციელებთ იმ გეგმას, რომელიც გვაქვს. Ამ გეგმის შემადგენელი ნაწილია პროგრამის პრეზენტაცია. Აქედან გამომდინარე, მე წინასწარ ამ პროგრამის შესახებ ბევრს ვერაფერს ვერ გეტყვით, თუმცა მისი ნაწილები არის გაჟღერებული. Პოლიტიკურმა პარტიებმა საარჩევნო სიები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში 1 სექტემბერს, ანუ არჩევნებამდე 30 დღით ადრე უნდა დაარეგისტრირონ. Ამ დროისთვის განაცხადი კომისიაში 32-მა პარტიამ შეიტანა. Უკვე ცნობილია საპარლამენტო არჩევნების ბიუჯეტიც. CSKO 2012 წლის არჩევნებზე 29 მილიონ ლარს დახარჯავს.